ჩემი პირველი სტუმარი არის სტრატეგია აღმაშენებლის წარმომადგენელი და ჯანდაცვის სპეციალისტი სერგო ჩიხლაძე. ბატონო სერგო, მოგესალმებით და მადლობა ჩართვისთვის. მოგესალმებით და მადლობა მოწვევისთვის. ბატონ სერგო, ვსაუბრობ ძალიან ძიმე ვითარებაზე და მე ხაზგასმით აღვნიშნე ის, რომ არ ვიცით არის თუ არა ეს რეალურად პიკი COVID პანდემიის გავრცელების საქართველოში. შეიძლება თუ არა ველოდოთ ახლო მომავალში კიდევ უფრო მეტ და უკონტროლო ზრდას და რამდენად არის ჯანდაცვის სისტემა მზად იმისთვის, რომ ამას გაუძლოს? კი ბატონო, პირველ რიგში რა თქმა უნდა ის სტატისტიკა, რომელიც ჩვენ გვაქვს არასანდოა და ამას უკვე თვითონ დაავადებათა კონტროლის ცენტრის ხელმძღვანელობაც ადასტურებს, იმიტომ რომ 3000, 4000, მაშინ როდესაც ხან 10000 ტესტირება კეთდება, ხან 5000 და 5000-დან 4000 დადებითი ამოდის COVID დადებითი. ეს ნიშნავს, რომ ჩვენ არასანდო სტატისტიკა გვაქვს და ზოგადად გავრცელება გაცილებით შეიძლება 2-ჯერ, 3-ჯერ მეტი იყოს. სხვა შორის ბატონ სერგო, ამას ადრე თქვენც და სხვაებიც ამბობთ ხშირად რომ რეალურად არ ტარდებოდა საკმარისი რაოდენობით ტესტები და ამაზე გულისწყრომით პასუხობდნენ ხოლმე ის ადამიანები, ვინც პანდემიას მართავენ და გუშინ დაიწყეს მათ ამაზე საუბარი, რომ რეალურად გაცილებით მაღალია რიცხვები და 10000-ზე ისაუბრა პატაიმნაძე. კი ბატონო და სამწუხაროდ ეხლა არ მიყვარს ხოლმე ხშირად რაღაცა უკანა რიცხვით საუბარი, მაგრამ სამწუხაროდ ეს ასეა. თქვენ გახსოვთ ალბათ მარტიდან მოყოლებული ჩვენ როგორც სტრატეგია აღმაშენებელმა პოლიტიკური პლატფორმიდან რამდენიმე გეგმა წარმოუდგინეთ, იგივე ტესტირება, დიაგნოსტიკაზე, ეკონომიკის გახსნაზე, საზღვრების გახსნაზე და ასე შემდეგ. სანაცვლოდ მივიღეთ დაცინვა უბრალოდ მაშინ ბატონი პრემიერ-მინისტრისგან, რომელსაც მხარიაობა სამწუხაროდ პაატაიმნაძემ და სხვებმა და ტესტირება არ არის პანაცეა, ეს საჭირო არ არის. მერე იყო სხვა პლატფორმებიდან მიწოდებული გეგმები მთავრობისთვის უკვე არაპოლიტიკური, არც ეს გაიზიარეს. სამწუხარო ფაქტი ის არის, რომ რასაც ჩვენ ვაწოდებთ რეკომენდაციებს, სპეციალისტები, თუნდაც პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლები, მაგრამ კი ბატონო დავანებოთ თავი პოლიტიკურ პარტიებს, სპეციალისტები სხვადასხვა პლატფორმიდან არ იზიარებენ და რამდენიმე თვის მერე აღმოჩნდება, რომ ეს რეკომენდაცია სწორი ყოფილა. ამიტომ თავარი აი თქვენ პირველ კითხვას რომ დაუბრუნდეთ სალომე, თავარი არის მართვის პროცესის შეცვლა. ჩვენ არაერთი კარგი დაწერილი დოკუმენტი, საბუთი გვაქვს, გაგზავნილი რეკომენდაციები, ახლა აი რამდენჯერ 100-ჯერ ხო არ გავაგზავნით ერთი. აი როგორ უნდა იმართოს ეს განსაკუთრებით საინტერესო ნაწილია, ბუნებრივია ვსაუბრობთ იმაზე, ვინ არის პასუხისმგებელი, მაგრამ ალბათ ამ რეჟიმში არ უნდა დავუშვათ, მიუხედავად იმისა, რომ ხელისუფლება მუდმივად ამ რეჟიმში არის პირიქით პასუხისმგებლობის გადმონაწილების. ახლა ალბათ ეს მნიშვნელოვანია, რომ მაინც ვეცადოთ, რომ ხმა ეცადოთ თქვენც და სხვაებიც, რომ ხმა მიაწვდენოთ. როგორ უნდა იმართოს არსებული ვითარება? ბევრი ადამიანი პანიკის პირასაც შეიძლება იყოს დღეს მისული არსებული ვითარების. პანიკის პირას არის და ზუსტად იმიტომ, რომ მთავრობამ ვერ აწყო კომუნიკაცია მოსახლეობასთან და პირიქით უფრო ასე ვთქვათ გამაღიზიანებელი და საზოგადოებისთვის დამაზიანებელი და ქვეყნისთვის დამაზიანებელი არაპროფესიონალური მესიჯების გვესმის, ხომ, რომ აი რო ვერ უკავშირდებით ექიმს ან სასტრაფოს, მოსახლეობის ბრალია, აი მოსახლეობას ვიღაცას პაციენტებს რომ უნდა საავადმყოფოში მოხვედრა, იმიტომ რომ თვითონ არა სპეციალისტი ხო ვერ განსაზღვროს რამდენად მძიმეა მდგომარეობა, პაციენტს ხო არ შეუძლია ესეც პაციენტის ბრალია. აი ასეთი განცხადებები ერთის მხრივ რომ არასწორია და მეორეს მხრივ ზუსტად ნდობას ამცირებს საზოგადოებას და მთავრობას შორის. და ამიტომაც არის რომ მთავრობის ნებისმიერი გადაწყვეტილება, რაღაცა სწორი გადაწყვეტილებაც რომ მიიღოს, უნდობლობით იქნება აღქმული საზოგადოების მხრიდან. ამიტომ პირველ რიგში უნდა გაუმჯობესდეს კომუნიკაცია, უნდა გაფართოვდეს ეგრეთ წოდებული საკოორდინაციო საბჭო პროცესები, გაიხსნას, დახურულ კარს მიღმა არ უნდა ხდებოდეს გადაწყვეტილებების მიღება და ყველა გადაწყვეტილებაზე პასუხისმგებელი უნდა იყოს პირი, გაპიროვნებული უნდა იყოს ეს გადაწყვეტილებები, მას უნდა თანებოდეს სამოქმედო გეგმა, თავისი ინდიკატორები, გაწერილი გეგმა, გაწერილი ბიუჯეტი და არა ისე როგორც დღეს არის, რომ თითქოს ყველაფერზე ვიღაცაა პასუხისმგებელი და ამ დროს არავინ არაფერზე არ არის პასუხისმგებელი. ხომ ახლა ჩვენ ვხედავთ ქალბატონი მინისტრის განცხადებებს, რომელიც ახლა რაღაცა რიცხვებს იცვრის, ხან 300 საწოლზე საუბრობს, გუშინ წინ 1300 თავისუფალ საწოლზე საუბრობდა, ოღონდ საწოლზე
ველზე რომელსაც გუშინ არ ვიცი ბატონ სერგო უსმინეთ თუ არა თქვენ მასთან რომ კითხეს რა არის ზედაზღვარი რესურსის მან თქვა რომ თავს შეიკავებდა დასახელებისგან რომ არ გათამამებულიყვნენ ადამიანები არ ვიცი ამ სისტემაში ვინ შეიძლება გრძნობდეს თავს გათამამებულად ამას ვამბობ ზუსტად რომ აი ესეთი განცხადებები კიდევ ერთხელ მიუთითებს იმაზე რომ თვითონ ჯანდაცვის მინისტრსაც არ აქვს სრული სურათი არ აქვს ინფორმაცია არ აქვს სტატისტიკა ან თუ აქვს ვერ დაეყრდნობა იმიტომ რომ თუ თავისუფალი 300 ან 1300 საწოლია მაშინ რატო გვეღუპება ხო ადამიანები აი ხა ვისმენთ ის ანამ ველოდებოდი ჩვენს ეთერს და თქვენს ეთერშიც გაჟღერდა რომ მამაშვილი გარდაიცვალა სახლში ისე რომ სასწრაფოც კი ვერ მივიდა ამ ადამიანებამდე და უბრალოდ კონსულტაციაც კი ვერ მიიღეს აი რატომ ხდება ესეთი რაღაცეები ხომ იმიტომ რომ სისტემა არის მოშლილი და რაც არ უნდა ჩვენ ახლა კარგი რეკომენდაციები ვთქვათ გეგმები დავწეროთ რომელიც ბევრია დაწერილი და გაგზავნილია და კარგი გეგმები და კარგი რეკომენდაციებია აი ეს მართვის სტილი თუ არ შეიცვალა ხალხი თუ არ შეიცვალა პასუხისმგებლობები არ გადანაწილდა და ყველა მიმართულებაზე იქნება ეს 112 სასტრაფო ჰოსპიტალური სექტორი თუ სხვა ტესტირება დიაგნოსტიკა და ასე შემდეგ უნდა იყოს გაწერილი და არის კიდევაც ეს გეგმები უბრალოდ გაწერილი პასუხისმგებელი პირები უნდა იყვნენ შესრულების თავისი დედლაინებით თავისი ვინ არიან დღეს პასუხისმგებელი მაშინ აი ამ მიმართულებებზე ეგ არის საინტერესო იმიტომ რომ იგივე თქვენ როც ახსენეთ პაციენტებისთვის არსებული საწოლები და მინისტრისგან ჩვენ ისიც მოვისმინეთ რომ კლინიკა თუ არ მიგიღებთ თქვენ შეატყობინეთ 15:05 არის ის ნომერი ხაზი და ანუ ამ შემთხვევაში ჩვენ დავინახეთ რომ წილი გადაუნაწილეს ასევე პასუხისმგებლობის კლინიკებს ჩვენ ასეთ არგუმენტებს ვისმენთ ხოლმე და რეალურად ვითარება როგორ არის გარდა ეკატერინე ტიკარაძისა ვინ არის ამ მიმართულებებზე პასუხისმგებელი დღეს კი ბატონო ზოგადად რა თქმა უნდა ყველაზე დიდი პასუხისმგებლობა ენიჭება მთავრობას და პრემიერ-მინისტრს, იმიტომ რომ COVID-თან ბრძოლა რა თქმა უნდა ყველაზე დიდი წილი მოდის ჯანდაცვის სამინისტროზე, მაგრამ ერთი უწყება არ არის, ეს უწყებათა შორისია, ხომ, ეს პასუხისმგებლობა, ამიტომ მთავრობა არის პასუხისმგებელი და ზუსტად გახარიას და მთავრობის პასუხისმგებლობა გადაანაწილოს და ყველაფერზე იყოს პასუხისმგებელი პირები, თქვა ჯანდაცვის საკითხებზე ჯანდაცვის მინისტრი, თქვა იქ ეკონომიკურ საკითხებზე ეკონომიკის სამინისტრო, ინფრასტრუქტურის და ასე შემდეგ და ეს უნდა იყოს ამიტომ ვამბობ რომ გაპიროვნებული უნდა იყოს ეს პასუხისმგებლობები, იმიტომ რომ დღეს მეც არ ვიცი, არავინ არ იცის ვინ რაზეა პასუხისმგებელი. ჩვენ ხედავთ რომ ჯანდაცვის მინისტრი იცილებს პასუხისმგებლობას და ხან საკოორდინაციო საბჭოზე გადააქვს. საკოორდინაციო საბჭოს წევრები იგივე დაავადებათა კონტროლის ცენტრის ხელმძღვანელი და სხვა სხვისგან იშვერს ხო და გადაამისამართებს და საბოლოო ჯამში არავინ არაფერზე პასუხისმგებელი არ არის და ეს არის ზუსტად როდესაც ვამბობ რომ მართვა არ ვარგა, სისტემა არ ვარგა, მართვა არის შესაძლებელი, იმიტომ რომ როგორ შეიძლება ეფექტური იყოს რამე ტიპის მართვა, როდესაც არავინ არაფერზე პასუხისმგებელი არ არის. კონკრეტულად, როდესაც საკითხს უსვამ, არავინ არაფერი არ იცის, ხომ? და რაღაცა ისეთ ციფრებზე საუბრობენ, რომელიც თითქოს სხვა ქვეყნიდან არიან, რომ თითქოს 15:05-ზე დარეკავ, იქ იმ წუთას გიპასუხებენ, გადაგამისამართებენ, მე იმ წუთასვე ან 9 საათში მიიღებ ოჯახის ექიმის კონსულტაციას, მერე ის გადაწყვეტ სახლში დარჩე თუ საავადმყოფოში თუ წახვალ, მაშინვე მიგიღებენ, ადგილებიც არის, ხო? აი ასეთ სურათს ვისმენთ ჩვენ ქალბატონი მინისტრისგან და ზოგიერთი ჯანდაცვის უწყების ხელმძღვანელისგან, რაც აბსოლუტურად აცდენილია რეალობას და ზუსტად ასეთი საუბარი კიდევ უფრო მეტ პანიკას იწვევს, კიდევ უფრო მეტ უნდობლობას იწვევს საზოგადოებაში და უფრო მეტის გუშინ გამოდის ქალბატონი მაია ცხიტიშვილი და სახელმწიფოებრივად მავნებლურ განცხადებას ავრცელებს, რომ თურმე ყველაფერი არის ოპოზიციის ბრალი, აი ორი მიტინგი რო ჩატარდა ნოემბერში, იმის მერე აფეთქდა თურმე სიტუაცია. იმის მაგივრად რომ ეხა გამაერთიანებლის როლში გამოდიოდნენ, გადაწყვეტის გზებს გვთავაზობდნენ, დობას ზრდიდნენ, გაემიჯნენ მოსახლეობას და ოპოზიციის ბრალი. ანუ წარმოგიდგენიათ, ეპიდემიის αφეთქება ოპოზიციის ბრალია, ის რომ ადამიანები ქალბატონ მაცქიტიშვილმა სხვა შორის ქართული ოცნების ბევრმა წარმომადგენელმა თქვა ეს და ასევე თბილისის მერმაც ნაწილობრივ პასუხისმგებლობა გადმოუნაწილა მათ შორის ამ აქციებს. ისევე როგორც სალომე ხომ გახსოვთ რომ აი
ანუ პაციენტი თუ გვიან მიდის, ანუ პაციენტს თუ ვერ იღებს სამედიცინო დაწესებულება, პაციენტის ბრალია, ხომ? ის რომ თუნდაც თუ და ასევე საზოგადოებას და ბიზნესსაც საზოგადოება უკას ესე იგი რა გამოდის რომ მთელი ეს ცუდი მართვა ვაღიარებთ რომ ვერ მართავთ ვისი ბრალია ყველასი გარდა მთავრობის ხომ საზოგადოების ბრალია ოპოზიციის ბრალია ბიზნესის ბრალია კლინიკების ბრალია არ ვიცი მარსზე სიცოცხლე რო იყოს იმათი ბრალი იქნებოდა მაგრამ არავითარ შემთხვევაში ეს არ არის ბატონი გახარიას მთავრობის ან ჯანდაცვის სამინისტროს ბრალი და პასუხისმგებლობა და უფრო დამაზიანებელ განცხადებებს აკეთებენ დღითი დღე და როგორ უნდა გაიზარდოს ასეთ პირობებში ნდობა მათდამი როგორ ნებისმიერ აი კიდევ ამბობ სწორი რაღაცა გადაწყვეტილებაც რომ იქნას მიღებული მასაც უნდობლობით შეხვდება საზოგადოება იმიტომ რომ ყველა მათი ქმედება ბოლო პერიოდში განსაკუთრებით წინაშვილ თვეს აღარ ვამბობ როდესაც არაფერი არ გაკეთდა და ვერ გამოიყენეს ის დრო და ვერ გამოვიყენეთ ხო ქვეყანამ აი როგორ უნდა გაიზარდოს ხო ეს ხო კიდევ უფრო აზიანებს ამ პროცესს და არა და პროცესების ეფექტური მართვისთვის ნდობას სწორ კომუნიკაციას სწორი ინფორმაციის და გადამოწმებული ინფორმაციის მიწოდებას აქვს უაღრესად დიდი მნიშვნელობა და ბატონ სერგო ასევე მნიშვნელოვანია გადაწყვეტილება არსებულ ვითარებაზე გადაწყვეტილების მიღების საკითხი ჩვენ გვაქვს ინფორმაცია რომ დიდი ხანია ისინი ფიქრობენ შეზღუდვების გაფართოებაზე პრინციპში ეს დაადასტურეს კიდეც და ძალიან ბუნდოვნად ჩამოთვალეს მიმართულებები და კიდევ უფრო მეტად დაიბნენ ადამიანები ჩვენი მედიის ჩათვლით ვინც უნდა ვაწვდიდეთ საზოგადოებას ასეთ კრიზისულ და მნიშვნელოვან მომენტში ინფორმაციას და ხედავთ რომ ესაუბრებენ ექიმებს ხო ჩვენს იმ ექიმებთანაც მოუწიათ საუბარი ვისაც ადრე ძალიან ეჩხუბებოდნენ კრიტიკული დამოკიდებულებების გამო და სამედიცინო სფეროს რეკომენდაცია ხედავთ რომ არის ის რომ სისტემა რომ განიტვირთოს მოხდეს გარკვეული მიმართულებებით რეგულაციების გამკაცრება რაც ლოგიკურია ექიმების მხრიდან ასეთი მოთხოვნა ამ შემთხვევაში მთავრობას რომელსაც აქვს საპირწონედ ეკონომიკა და სხვა მნიშვნელოვანი ყოფითი და სასიცოცხლო საკითხებიც ბუნებრივია ის უნდა იღებდეს ხომ ამ ვითარებაში გადაწყვეტილებას აი რატომ იწელება თქვენი აზრით რა იწვევს ამ ყველაფერს მათი მხრიდან იწელება გადაწყვეტილებები იმიტომ რომ ისევ და ისევ მივდივართ არაპროფესიონალიზმამდე არაეფექტურ მართვამდე ხო ცუდ მენეჯმენტამდე იმიტომ რომ მთავრობამ რეალურად არ იცის რა გააკეთოს როდესაც ამ შეზღუდვებს აზრი ექნებოდა აი მაგალითად გავიხსენოთ როდესაც პირველად აფეთქდა სიტუაცია აჭარაში ხო მაშინ მთელ დანარჩენ საქართველოში შედარებით სიმშვიდე იყო აი მაშინ რომ ეფექტურად ჩაკეტილი იყო ეს რეგიონი თქვა თუნდაც სრული ლოკდაუნი შედარებით ნაკლებ დროში ნაკლებ ლოკაციებზე გეოგრაფიულ არეალზე ადვილად მოხდებოდა ამის მართვა და შესაძლებელია უკეთეს შედეგი ყოფილიყო აღარ გავრცელებულიყო მთელ დანარჩენ საქართველოზე ან თუნდაც როდესაც აფეთქდა სიტუაცია დავინახეთ რომ სიტუაცია სექტემბრიდან უკვე ხო ათასებს გადაცდა ხომ შესაძლებელია მიღებული ყოფილიყო გადაწყვეტილება რომ არჩევნები თქვათ გარჩევნებმა გადაიწვიოს რამდენიმე თვით სანამ მოგვარდება მაგრამ ეს მათთვის ქართული ოცნებისთვის იქნებოდა არაპოპულარული პოლიტიკურად გადაწყვეტილება და ამიტომ ეს არ გააკეთეს მაშინ როდესაც ადვილად ნაკლები დანაკარგებით მოხდებოდა მათ შორის შეზღუდვების დაწესება ახლა უკვე წარმოიდგინეთ რომ სრული ლოკდაუნი ჯერ ეს ნაწილობრივში ისედაც ვიმყოფებით საკმაოდ კაცრი შეზღუდვები ისედაც მოქმედებს ახლა შემდეგი ნაბიჯი იძახიან წერტილოვანი რას ნიშნავს ეს წერტილოვანი არ არის კომენდანტ საათი რო არის ან 9 საათამდე რო ობიექტები მუშაობენ მიგულისხმება კიდევ უფრო შემჭიდროება ამ ვადებში აი აბსოლუტურად გეთანხმებით რა უნდა ნათელისურად ხო უნდა საზოგადოება ხო ვიმსახურებთ არა დავანებოთ თავი ჟურნალისტებს სპეციალისტებს პოლიტიკური ძალების წარმოადგენლებს საზოგადოება ჩვენი მოსახლეობა არ იმსახურებს რომ მთავრობა გამოვიდეს და თქვას გახსნილად ღიათ რომ აი მსჯელოთ ამ საკითხებზე თქვა შეზღუდვა 1 შეზღუდვა 2 შეზღუდვა 3 მაგრამ პარალელურად ამ შეზღუდვების ხომ მთავრობას გეგმა უნდა ქონდეს რომ აი ამ შეზღუდვების რას ვაკეთებთ ყოველდღიურად ვინ არის პასუხისმგებელი ეკონომიკაზე როგორ ზრუნავ როგორ ვეხმარები ადამიანებს ოღონდ რეალურ დროში და არა 3 თვის მერე ერთჯერადად 200 ლარი აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დიდი მადლობა ბატონო სერგო ჩიხლაძე იყო ჩვენი სტუმარი ექსპერტი ჯანდაცვის საკითხებში და სტრატეგია აღმაშენებლის წარმომადგენელი